mi fa sol la si do re mi fa sol la si do. ბელთაძეების მუსიკალური ოჯახის სახალისო ამბავი გასული საუკუნის 60-იანი წლების თბილისში გათამაშდა, რაც ლევან პაატაშვილის კინოობიექტივმა მაშინდელი თანამედროვე შენობების ფონზე მომხიბლავად წარმოგვიდგინა. ფილმის გადაღებიდან 60 წლის შემდეგ კი სწორედ იმ ქუჩებს, ეზოებსა და არქიტექტურულ ნაგებობებს მოვინახულებ, რომლებიც არაჩვეულებრივ კინოსურათში თოჯინები იციანიან მოხდა. Კომედიური სიტუაციებით სავსე მხატვრული ფილმი კინორეჟისორმა ნიკოლოზ სანიშვილმა არლი თაყაიშვილისა და გურამ პატარაიას სცენარის მიხედვით გადაიღო. თოჯინები იცინიან სავსეა მომხიბლავი გმირებითა და ხალასი იუმორით გაჯერებული ფრაზებით. რატომ იყო რევოლუციამდელი ბავშვი გონება ჩმუნგი? იმიტომ რომ ასა თქონა სათამაშო. სწორია. ზოგს მართლა თამაში გონია ხელოვნება. კარგი იქნება ხაც ცივი ვიყინონ გვერდებში. მაგრამ ინ გაღისებს. სანა პერსარგაჯიმა თეატრისა და კინოს არაჩვეულებრივ მომსახიობებმა ფილმში მართლაც დაუვიწყარი ეკრანული სახეები შექმნეს. თავარი გმირის შერჩევას ფილმის ავტორებმა ყველაზე დიდი დრო მოანდომეს. რეზიკოს როლზე ბევრი გაისინჯა, თუმცა საბოლოოდ რეჟისორმა თეატრალური ინსტიტუტის სტუდენტი მერაბ თავაძე დაამტკიცა. მე რომ მივედი, დახტა, ნუ ისი დაახლოებით ერთი 15 თუ 20 კაცი. ჩემი ასაკის, რომელსაც ადეთყობა ესევე სინჯები ქონდა როგორც მე. Ну, гавир, чавдики рикში ვიყავი, რა თქმა უნდა, ესე უცებ აღხდებოდა ეს ყველაფერი და ну, ჯერ გადაგვიღეს ფოტოები. მივედი და დავხვდა ბატონი იპოლიტე ხვიჩია. პავილიონში ცოტა გამიჭირდა ბატონი იპოლიტესთან გადაღება, იმიტომ რომ რამდენად ეს კონტაქტი რომ გქონდა, სულ მეცინებოდა ხოლმე. იმიტომ რომ ბატონი იპოლიტე კი არაფერს არ აკეთებდა სასაცილოს თითქოს, მაგრამ მე რო უყურებდი მას, სულ მეცინებოდა და ძალიან გამოიწვია რაღაც ისეთი გაბრაზება ბატონი კოლესანიშვილის. Ну, მოკლედ გავიდა კიდე რაღაც გარკვეული პერიოდი და გავიგე, რომ თურმე დამკიცებული ვარ. Да, როდესაც გავიგე, რომ აქ გარდა ბატონი იპოლიტე ხვიჩიასი მონაწილეობენ უმჩინარესი დიდი მსახიობები, განსაკუთრებით ბატონი სესილია ტაყაიშვილი, მარინა თბილელი, ეროსი მანჯალ. Ну, тхе ვერ წარმოედგეთ რაოდენ დიდი სიხარული იყო ჩემთვის. თბილისში, როდესაც ცხელი ზაფხულის დღეები და მისაღები გამოცდების პერიოდია, ბელთაძეების ოჯახშიც სერიოზული საკითხი წყდება. სანამ რეზიკო ფეხს არ შეძგამს კონსერვატორიაში, ვერსად ვერ წავალ. ჩამკეთი ამ 4 კედელში. იქნება ტრადიცია არ უწყობს ხელს. მიიღებენ თუ არა რეზიკოს კონსერვატორიაში. ის ხომ ვალდებულია ღირსეულად გააგრძელოს წინაპართა სახელოვანი ტრადიცია. თუმცა რეზიკო და მისი მეგობრები თანამედროვე საესტრადო რითმებს ირჩევენ და დიდი გადაცემითაც მღერიან. სინამდვილეში სიმღერა ანსამბლმა ორერამ და რობერტ ბარძიმაშვილმა გაახმოვანა. ფილმის ეს მუსიკალური ეპიზოდი უზნაძის ქუჩის ორ ნომერში მდებარე იმ დროს ახლა დაშენებული მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლის აივანზე გადაიღეს. ამავე აივანზეა გადაღებული ფილმის ფინალური ეპიზოდიც. ბელთაძეების საცხოვრებელი სახლის რამდენიმე სცენა კი საბურთალოზე, აკადემიკოსთა სახლის სახელწოდებით ცნობილ შენობაში გადაიღეს. 60-იანი წლებია მოგესწრებათ, ახალი აგებული იყო მაშინ. გამოფენა რო არის ჩვენი ცნობილი დიდუბეში, აი იქ იმ ადგილას იყო გადაღება სპორტის სასახლე, რაღაც ისე დიდი მონუმენტალური სახლები და ნუ აი ძალიან იმ დროისთვის ძალიან შტაბიჭდავი იყო ეს ყველაფერი და ძალიან კარგად გამოიყურებოდა. ფილმის ეპიზოდი, რომელიც გვარწმუნებს, რომ რეზიკოს ბავშვებიც უყვარს და სათამაშოებიც, გადამღები ჯგუფის წევრებმა სპორტის სასახლის მიმდებარედ სახელდახელოდ მოწყობილ სათამაშო მოედანზე გადაიღეს. და დანარჩენი გავდიოდით დატურაზე, მაგალითად წყლის ეპიზოდები, რასაც ყია დავშოთ, ისეო თბილისის ზღვაზე გადაღებული და წყლის ველოსიპედი რო არის, თვითონ ხალხი მოყვანილი ეს. Ну, ყველაფერი იყო შექმნილი ის კადრისთვის, იყო ძალიან საინტერესო დაგებული. ეპიზოდი, როდესაც ბაზრიდან მომავალი გუცა და ალისა კონსერვატორიის პროფესორს შემთხვევით შეხვდებიან და საოჯახო ვახშამზე დაპატიჟებენ, კოსტავას ქუჩაზე მდებარე მიწისქვეშა გადასასვლელის კიბეზე გადაიღეს. გმადლობთ, გმადლობთ, ვეცდები. ძალიან აუცილებლად. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, რაზე იმი იყო საერთოდ გადაღება აი ამ ადამიანებთან, ვინც მონაწილეობდა ამ ფილმში, იმიტომ რომ ეს იყო რაღაც ნიჭის, რაღაც ისეთი
საოცარი გამოვლინება, კაბატონი სესილია, კაბატონი მარინა თბილელი, ნუ იპოლიტე ხვიჩია. და კიდე სხვები და მე იცით რა არის, რომ აი დაუშვათ ის რო არის, კეიფის სცენარო არის. ქართული ფილმის ვარსკვლავები მონაწილეობენ პატარ-პატარა ეპიზოდებში. არ არის საოცრება ესა. ბატონი სამდრო ჯორჯოლიანია, დედუხანა წერეთო ჟუნა დულაძე. აი კიდე რამდენი უნდა ჩამოთვალო, ნუ საოცარი ხალხი და საოცარი ნიჭი ეს იყო ქართული კინო. Excellent. Salut. Хорошо. ვაკის პარკის მიდამოებშია გადაღებული კინოფილმის კიდევ ერთი სახალისო ეპიზოდი, როდესაც სესილია თაყაიშვილის კინოპერსონაჟი გუცაბებია შვილიშვილს ჩუმა დაედევნება, რათა დაარწმუნდეს, რომ რეზიკო ნამდვილად კონსერვატორიაში მიდის და კადრებში ეს საცხოვრებელი სახლი ჩანს. თუმცა დედამდაბებია არიციან, რომ რეზიკომ კონსერვატორიის გამოცდები ვერ ჩააბარა, მამასთან ერთად საიდუმლოდ შედგენილი გეგმის თანახმად მან სათამაშოების ფაბრიკაში დაიწყო მუშაობა. თოჯინების ფაბრიკა თვითონ აი შიგნით იყო აი დიდ პავილიონში, ქართული ფილმის ეს უნიკალური პავილიონი იყო, ნომერ პირველი პავილიონი. იქ იყო აგებული, აშენებული ეს დეკორაცია და იქ ვიღებდით და ეროსი მანჯგალაძის კაბინეტი და უშოთ დოჯი. აი ყველაფერი იყო პავილიონში გაკეთებული. აი ბატონო სევერიანი ხომ ფეხია? ფეხი ყოფილა, შებეშამ. დირექტორის სევერიან წივწივაძის როლი, რომელიც ეროსი მანჯგალაძის ერთ-ერთი გამორჩეული ეკრანული სახეა, მსახიობმა მისთვის ჩვეული არტისტიზმით, მხატვრულ გამომსახველობითი საშუალებებითა და შთამბეჭდავი იმპროვიზაციებით შეასრულა. ბატონი ეროსი მანჯგალაძის ფენომენი იყო, რომელიც ну განუწყვეტლივ იმპროვიზაციას აკეთებდა ყველაფერში, ეს იყო თეატრი თუ კინო თუ რაღაცა. ეხ მამა ჩემს რა უთხარით, ამ ისეთ მსახიობი ხომ ბატონში დასაფლავება რა მცდება, ჯულად არ ხდება. ნიუანსები, ფრაზები, რომელსაც ბატონი ეროსი აკეთებდა, ეს იყო მისი მოგონება. ფილმში ახალგაზრდა გოგონას ლალის ეკრანული სახე კი არაპროფესიონალმა მსახიობმა, იმ დროს უცხოენათა ინსტიტუტის სტუდენტმა მეგი კეჟერაძე მომხიბლავად შეასრულა. კინოფილმში ნაჩვენები მხიარული თოჯინების ეპიზოდები კი რეჟისორმა და მულტიპლიკატორმა კარლოს სულაკაურმა დადგა. კინოსურათს განსაკუთრებული ხიბლი სულხან ცინცაძის მუსიკალურმა ნაწარმოებებმა შემატა და ფილმის წარმატებაშიც მნიშვნელოვანი როლი შეასრულა. ამ სიმღერმა საოცარი პოპულარობა მოიპოვა. ჩემი გადმოსახედიდან დღევანდელ დღეს ხიბლი აი ამ ფილმის, რადგან ჩვენ დღეს საუბრობთ, არის ის, რომ არის საოცარი მსახიობთა ანსამბლი. და აი ამ მსახიობებთან ურთიერთობა, ქალბატონ სესილესთან ურთიერთობა, ეს იყო რაღაც საოცრება, ეს ქალი, რომელიც იცით, გარდა იმისა, რომ ჩემთან მსახიობურად თამაშობდა და ჩვენ ერთად მონაწილეობდა, ის სულ რაღაცა, ის სულ გზნობდი მის მხარდაჭერას. სიმგენაცვალე, რიზიკო. მის რაღაცა, თუ დაუშვათ ჩემი ცალკე კადრი ხო, მის თვალებს როგორ მიყურებდა და როგორ მახალისებდა. ასე რომ ამ ფილმის თუ არის ამ ფილმის გამარჯვება და დევანდელ ხო ცოცხალი, ეს არის იმიტომ, რომ აქ საოცარი მსახიობები მონაწილეობენ.